ესე იგი, მიხა, მე მაინტერესებს თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით. დღეს ქვეყნის განვითარებისთვის რა უფრო მნიშვნელოვანია? პოლიტიკურად წინცვლა და ეკონომიკური მეტი ხარჯები, თუ ეკონომიკაზე მიბმა და პოლიტიკის, ასე ვთქვათ, ნაკლები განვითარება? კი ბატონო, საინტერესო შეკითხვა. მოგესალმებით და მივესალმებით ტელემაყურებლებს. პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ სამწუხაროა, რომ ჩვენ დღეს ამ ეთერში ამ თემაზე გვიწევს საუბარი, კერძოდ გაუქმდეს და გაერთიანდეს თუ არა შვიდი თვითმართველი ქალაქი. წესი ჩვენ უნდა ვისხედოთ, საუბრობდეთ, როგორ შევქმნათ და როგორ მივანიჭოთ თვითმართველი ქალაქის სტატუსი კიდევ შვიდს და არა შვიდ ქალაქს, ხომ? თემას რო დაუბრუნდეთ, თვითონ ეს თემა ორნაწილად შეიძლება გავყოთ დღეს, რასაც ხდება და რა არგუმენტებსაც ჩვენ ხელისუფლებისგან ვისმენთ. პირველი, ეს არის ისტორია, როგორ მოვედით აქამდე, რომ დღეს თბილისს საქართველოს აქვს შვიდი თვითმართველი ქალაქი. 12 უკაცრავად შვიდის გაუქმებას ახლა ფიქრობენ. ისტორია იყო საკმაოდ საინტერესო. 14-ია მე მგონი. 12 და თუ სწორად მახსოვს. საუბარი იმაზე, რომ ეს რეფორმა ჯერ კიდევ ცირე პერიოდია გასული, რაც ასე თქვა პრაქტიკაში გაეშვა. ჩვენ ვხედავთ, რომ არსებობს უკვე კონკრეტული შედეგი, რომ ამ რეფორმამ კონკრეტულ მუნიციპალიტეტებზე, თვითმართველ ქალაქებზე გაამართლა. ეს არ არის მხოლოდ ხალხის უბრალოდ პოზიცია, ეს შეიძლება ჩვენ ციფრებშიც დავინახოთ. მაგალითისთვის, ამ რეფორმას ძალიან დადებითი გამოხმაურება მოყვა ევროსაბჭოსგან, მათ შორის Freedom House-ის 2015 წლის ანგარიშშიც ნათლად ჩანს, სადაც რომ შევადაროთ ჩვენ წლები 2016 წლისთვის საქართველოს მდგომარეობა ადგილობრივი თვითმართველობის კუთხით შეფასებული იყო 5.5 ერთეულით. Freedom House-ი ამას აფასებს, როგორც რომ ერთი არის საუკეთესო დემოკრატიული ტიპის სახელმწიფო ინსტიტუცია, ხოლო შემდგომ შვიდისკენ მიდის ავტორიტარულისკენ. 2016-ში 5.75 უსწორად მახსოვს, 2007-ში გახდა 5.5 და ეს ტენდენცია 5.5 შენარჩუნებული იყო სრულიად 2014 წლის ჩათვლით. მას შემდეგ, რაც ეს რეფორმა გაეშვა 2015 წელს, ჩვენ დავწინაურდით და ჩვენი ნიშნული ახლა შეადგენს 5.25 და მარტივი გამოსაცნობია, თუ ჩვენ დაუბრუნდებით იმ მდგომარეობას, რაც იყო 2014 წლამდე, ეს ნიშნული პირდაპირ პროპორციულად გავაეშვა. მიხა, იცით რა, მე ვფიქრობ, რომ ალბათ უნდა შიდა ინტერესებზე უფრო მეტი ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ჩვენ ვცხოვრობთ საქართველოში, ძალიან კარგია როგორ ვჩანვართ გარედან, მაგრამ აი, შიგნით ქვეყნისთვის რამდენად მნიშვნელოვანია. ადგილობრივი თვითმმართველობა და დეცენტრალიზაცია, რა თქმა უნდა, სასიცოცხლო მნიშვნელობის არის ჩემი გადმოსახედიდან, როგორც მოსახლეობის სოციალური ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის, ისე კონკრეტულ მუნიციპალიტეტს თუ თვითმმართველი ქალაქის ურბანული განვითარების კუთხით. ის მთავარი არგუმენტი, რასაც დღეს მთავრობა ასე ღიად აცხადებს, რომ თითქოს და 40 მილიონი გაიზარდა ხარჯები და აქედან 60% შეადგენს ადმინისტრაციულ ხარჯებს და თითქოს გათანავრებითი ტრანსფერი, რომლის გაცემაც სახელმწიფოს ცენტრალურ ბიუჯეტს უწევს ხოლმე თვითმმართველ ერთეულებს, რათა მათი ბიუჯეტის მდგომარეობა, ასე ვთქვათ, შესაბამისობაში მოიყვანოს ერთმანეთთან, ძიმე დაწევს სახელმწიფო ბიუჯეტს. აქ საუბარია რაზე, რომ პრობლემა თავისი არსით არ არის ფუნდამენტური ხასიათის, ანუ იმიტომ რომ გაზრდილი არის ადმინისტრაციული ხარჯები, არ ნიშნავს, რომ თვითონ თვითმმართველობა და დეცენტრალიზაცია როგორც იდეა არის არასწორი. საჭირო არის არა ამ თვითმმართველი ქალაქების გაუქმება, არამედ კონკრეტულ თვითმმართველი ქალაქის შიგნით არსებული ადმინისტრაციული რესურსის ოპტიმიზაცია და ჩვენ თუ გადავხედავთ თვითმმართველობის სფეროში დასაქმებულ საჯარო მოხელეებს, ზოგადად ადგილობრივ თვითმმართველობის მოხელეებს, ნახავთ, რომ ამ ოპტიმიზაციის განხორციელება საკმაოდ ადვილად შესაძლებელი არის და მე მეეჭვება, რომ ამ შვიდი თვითმმართველი ქალაქის გაერთიანებით და პირდაპირ არჩეული გუბერნატორის, მერის, მისი ადმინისტრაციის თუ წარმომადგენლობითი ორგანოს ადმინისტრაციის გაუქმებით რაიმე სოლიდური სხვაობა მივიღოთ ადმინისტრაციულ რესურსს დაკავშირებით. მთავარი აქ არის რა, რომ ეს ქალაქები და ეს რეფორმის შემდეგ ზოგადად მუნიციპალიტეტები ვითარდებიან. ის დანახარჯი, რაც ჯერ მხოლოდ ორი ბიუჯეტო, საბიუჯეტო წელია გასული, ამაზე საუბარი არასერიოზულია, იმიტომ რომ იმდენად მცირეა ისტორია ზოგადად ჩვენი ადგილობრივი თვითმართველობის, რეალური თვითმართველობის განხორციელების, რომ შეუძლებელია მხოლოდ ორ წელში ჩვენ დავინახოთ ეკონომიკური ეფექტი უკვე
უკვე დანახარჯების კუთხით, მაგრამ პრაქტიკა ცხადყობს ევროპული პრაქტიკა მათ შორის, რომ რაც უფრო მეტი დემოკრატია არსებობს და დამოუკიდებლობა მუნიციპალიტეტებში, ისინი მეტად არიან ორიენტირებული პირველ რიგში საკუთარი ეკონომიკური შემოსავლების მობილიზებაზე. საბედნიეროდ საქართველოს რომ გადავხედოთ, თითოეული მუნიციპალიტეტში შეიძლება როგორც ტურისტული რესურსის გამონახვა ეკონომიკური გაუმჯობესებისთვის, ისე სხვა სახის სოფლის მეურნეობა იქნება თუ წარმოება და ასე შემდეგ. ჩვენ ამ ცვლილებით, რასაც ახლა საუბრობთ, რეალურად ამ შესაძლებლობას ვართმევთ იმ მუნიციპალიტეტის მკვიდრ მოსახლეობას ხელიდან, რომ თავად გადაწყვიტონ რა არის მათი თვითმმართველი ქალაქისთვის თემისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, როგორც ეკონომიკურად, ისე სოციალურად და ისე ურბანულად. გასაგებია. აი, თუ ავიღებთ დასავლურ გამოცდილებას, ხომ? ფაქტიურად ჩვენ სწორედ იქითკენ მივისწრაფვით, რომ აი ესეთი ტიპის მართველობა იყოს და განსაკუთრებით თვითმმართველობა მნიშვნელოვანი. რა ტიპის განსხვავებებია დასავლეთში დაუშვათ, ხომ? არის თუ არა განსხვავებული გერმანიასა და საფრანგეთს შორის? ახლა გერმანიაში ვიცი, რომ ძალიან განვითარებულია თვითმმართველობა. საფრანგეთში როგორ არის? დაუშვათ, ჩვენ რომელი მოდელისკენ უფრო მივისწრაფვით? მოგახსენებთ, საერთოდ ევროპის ტიპის დემოკრატიული სახელმწიფოები რო ავიღოთ, ყველგან ნახავთ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა ასეთ თუ ისეთ ფორმით არის ძალიან ძლიერი. არსებობს ზოგან ორი დონის თვითმმართველობა, არსებობს ზოგან სამი დონის თვითმმართველობა. გერმანია ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითია, გარდა იმისა, რომ ფედერაციული რესპუბლიკა მიწებს აქვს კიდე თვითონ დეცენტრალიზებული ორი დონის ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოები არსებობს, ქალაქები და მუნიციპალიტეტები. და საგულისხმოა ის, რომ მოსახლეობას სწორად აღნიშნა, რომ ევროპული სტანდარტით მუნიციპალიტეტი არ იქნება 65000 ცხოვრებზე. მუნიციპალიტეტები საშუალო ევროპაში სტატისტიკა არის, მუნიციპალიტეტზე სადღაც 6000-6500 ადამიანი და ამ ადამიანებს საერთოდ არ ექნებათ იქ პრობლემა გამიჯნონ უფლებამოსილი თვითმმართველი ორგანო არა უფლებამოსილისგან. ის არგუმენტი, რომ შეიძლება ერთ ქალაქში იჯდეს რამოდენიმე სხვადასხვა მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი, კი ბატონო, არის არგუმენტი, მაგრამ არა იმდენს, რომ ვისაუბროთ რაღაცის გაუქმებაზე. აქ ჩვენ მივდივართ თავურ პრობლემასთან, რაც ევროპული ტიპის სახელმწიფოებს არ აქვს. პირველი, იქ ადგილობრივი თვითმმართველობა და ადგილობრივი თვითმმართველობის კეთება გათვითცნობიერებულია თვითმმართველი უფლებამოსილი ორგანოს მიერ, რომ ის დამოუკიდებელია სახელმწიფო პოლიტიკისგან, ასე ვთქვათ, ადგილობრივი მნიშვნელობის საქმეების კეთებაში, ეს ერთის მხრივ, რაც სამწუხაროდ საქართველოში მიღწეული ვერ არის. ამას ცხადყოფს დღევანდელი სიტუაციაც, რომ თუნდაც საუბრის დონეზე, რომ გაჟღერდა ინფორმაცია შვიდი თვითმმართველი ქალაქის გაუქმებასთან დაკავშირებით, ძალიან სამწუხაროა, რომ აქედან მხოლოდ ერთი თვითმმართველი ქალაქის მერი გამოეხმაურა წინააღმდეგობრივად, როცა თვითმმართველობის კოდექსში პირდაპირ მითითებულია, რომ მსგავსი ცვლილებების განხორციელება არ შეიძლება იმ კონკრეტული მუნიციპალიტეტის წარმომადგენლობით ორგანოსთან და აღმასრულებელთან კონსულტაციების და იმ კონკრეტული მუნიციპალიტეტის მოსახლეობასთან კონსულტაციების გარეშე. ესეც ერთგვარი, ასე ვთქვათ, მექანიზმია ადგილობრივი დამოუკიდებლობის შენარჩუნების, რომ ცენტრალურმა ხელისუფლებამ ამა თუ იმ მოტივაციით არ შეზღუდოს ამა თუ იმ მუნიციპალიტეტის უფლებები. და მეორე, რაც ასევე განგვასხვავებს სამწუხაროდ ჯერ კიდევ ევროპული ტიპის სახელმწიფოსგან თვითმმართველობის კეთების კუთხით, ეს არის მოქალაქეობრივი თვითშეგნება და გაგება ზოგადად თუ რა არის თვითმმართველობა. სამწუხაროდ ჩვენ კვლავ მოყვება, ასე ვთქვათ, საბჭოური გააზრება იმის, თუ როგორ უნდა კეთდებოდეს საქმე და რატომღაც მაინც ამ ვერტიკალის ბოლოში ვიყურებთ ხოლმე, სადაც ცენტრალური ხელისუფლება მოკალათებულა და რატომღაც გონია, რომ ეს ბეჭდების ბრძანებელიც არ იყოს ის ყოველსხედველი თვალი, რომელიც ყველაფერს ხედავს საქართველოს მასშტაბით და იცის ყოველ კონკრეტულ მუნიციპალიტეტში რა აქტიური პრობლემაა. ამიტომ ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ჩვენ გვესაუბრება პარლამენტის თავმჯდომარე, რომ მოქალაქეობის ჩართულობა ვერ მივახწია და ინფრასტრუქტურის სამინისტრო ამ მთავარ არგუმენტად იშველიებს, ეს კი არ უნდა იყოს საფუძველი ამიტომ თვითმმართველის გაუქმების არამედგებით, არაფორმალური სხვადასხვა განათლების ხელშეწყობით, პროპაგანდით, პოზიტიური პროპაგანდით, რომ ადამიანს, როცა რეალურად უფლებას მიანიჭებს, რომ შენი კონკრეტული პრობლემა შენვე მოაგვარო, შენვე აერჩიო შენი წარმომადგენლობითი და აღმასრულებელი ხელისუფალი და შენთანვე იყვნენ ისინი ვალდებულები და შენ მოთხოვო მათ ანგარიში, ეს არის მთავარი, რაც აქ ევროპული ტიპის თვითმმართველობებს და სამწუხაროდ ეს ორი რამ ჩვენ განგვასხვავებს მათგან. რომ
ის რომ ეს იქნება ერთი დონის თვითმმართველობა თუ ორი დონის თვითმმართველობა, საერთოდ მე არ მიმაჩნია რომ პრობლემატური უნდა იყოს საქართველოს ამომრჩევლობა. იურად 3 წელი გავიდა, 2019 წლამდე იყო ეს რეფორმა გაწერილი, ასე უნდა მომხდარიყო და ზუსტად შუაგზაზე ამ რეფორმის აი ესეთი მკვეთრი ცვლილება ალბათ ცოტა უცნაურია. უცნაურია, როცა არგუმენტებიც ჩემი გადმოსახედიდან ხელისუფლების პირების ხშირ შემთხვევაში ურთიერთ გამომრიცხავია, აი მაგალითისთვის 2012 წლიდანაც ზოგადად მუშაობა დაიწყო თვითმმართველობაზე, რაღაც საქართველოს რესპუბლიკური პარტია აქტიურად იყო ჩართული თვითმმართველობის რეფორმაზე და მე არ მინდა დავიფიქრო, რომ ქართული ოცნება მაშინ ამ რეფორმას ასე ვთქვათ არა გათვითცნობიერებულად, არამედ რაღაცა კუთხით იძულებით აკეთებდა, იმიტომ რომ დღეს ჩვენ გვესმის ინფრასტრუქტურის სამინისტროს მინისტრის პოზიცია, რომ მათ მოლოდინები ვერ გაამართლეს და ხარჯები გაიზარდა, ხოლო ერთის ხრ გვესმის პარლამენტის თავმჯდომარის პოზიცია. რა მოლოდინები იყო? ესაც საინტერესოა. 3 წელიწადში რა მოლოდინი იყო? როდესაც რეფორმა ტარდება, იფალბოთ საფეხურების მიხედვითაა, ხო? დავუშვათ 3 წლის მერე რა მიღწევა უნდა ყოფილიყო. აი საინტერესოა რა მოლოდინები იყო? Ну, არ ვიცი, კრიტერიუმები დაწერილია უნდა იყოს ხომ ნებისმიერ რეფორმის და ნებისმიერ პროექტში, ის იყო მოკლე განცხადება, ჩვენ რაც ვნახე და იყო ჩამოთვლილი ისეთი საკითხები, რომელიც ცოტა ეხა ისეთი ზედაპირულია და რაღაცა ეს არ გაიზარდა და სადია რაღაცა ობიექტურიც იყო რა ხო მოხდა გადაფარა თუ ესეთი კუთხით ისე ვიმეორებ თუ ესე შეხედავ რა ხა ერთი ხელისუფლების ნაცვლად იგივე ფუნქციებს ორი ასრულებს ცხადია რომ ვიღაცას მოეჩვენება რა საჭიროა ეს ზედმეტი მაგრამ თუ ამ დაყოფა იქნება ეს თუ რაღაცა უფრო დეკონცენტრაცია და დეცენტრალიზაცია იმ თვითმმართველობის და მუნიციპალიტეტების შემცირება რაც იყო რეფორმაში ჩადებული და არის ხო თუ ამ თლიან კონტექსტში შევხედავთ რა ჩვენ ამ გზაზე უნდა ვიაროთ, მაშინ ცხადია, რომ არის ამის ყოფა. იცით რა, ალბათ გადაფარვაზე მაინც რა უნდა იყოს ძირითადი თვითმმართველობის ქვაკუთხედი, რომელსაც დაშენდება ჩვენი სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, ეკონომიკური განვითარება, პოლიტიკური განვითარება და საერთოდ სახელმწიფო ძლიერ სახელმწიფოდ ჩამოყალიბება. პირადად მეც და რესპუბლიკურ პარტიასაც მიაჩნია, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა რამდენადაც ძლიერია სახელმწიფოში, იმდენად ძლიერი არის სახელმწიფო სრულიად. ჩვენ არა თუ თვითმმართველი ქალაქების გაუქმება, არამედ ახლა ზოგადად იდეა გვაქვს და ახლა ვმუშაობთ კონცეფციაზე ორდონიანი თვითმმართველობის მოდელის შემოღებაზე საქართველოში. თქვენ სწორად აღნიშნათ, ძალიან მრავალფეროვანი კუთხეები გვაქვს, არიან თვითყოფადი ადგილები და მათ დიდი შესაძლებლობა აქვთ იმის, რომ თავიდან ბოლომდე ისინი იყვნენ დამოუკიდებელი ეკონომიკურ და აკეთონ ადგილობრივი მნიშვნელობის საქმეები თვითონ. ჩვენეული ვერსიით საუკეთესო მოდელი ადგილობრივი თვითმმართველობის საქართველოსთვის ეს იქნება ორი დონის თვითმმართველობა პატარა მუნიციპალიტეტებით, დამთავრებული მეორე დონის ასე ვთქვათ სამხარეო დონის თვითმმართველობებით, რომელიც შეიძლება იმავე გეოგრაფიულ კონტურებზე გავიდეს, როგორც დღეს აქვს სხვადასხვა რეგიონებს საქართველოსაც, შეიძლება შეიცვალოს ეს დამუშავების და ზოგადად განხილვის თემაა, მაგრამ ჩვენ კონცეპტუალურად რომ შევხედოთ ამ საკითხს, მიგვაჩნია, რომ საქართველოსთვის უკიდურესად მნიშვნელოვანი არსებობს ძლიერი დამოუკიდებელი მართლაც თვითმმართველობა და არა პირიქით, სადღაც ვერტიკალში და ხელისუფლების კონცენტრაციისკენ წასული მიმართულება. გურამ იზიარებთ რესპუბლიკური პარტიას ძალიან მოკლედ. ხშირად ხდება ისე, რომ დეცენტრალიზაციაზე საუბრისას და მეთოდოს ორდონიან თვითმმართველობის საუბრისას პირველი პრობლემა, რასაც არგუმენტად ასახელებენ, ეს არის ტერიტორიული მთლიანობის საკითხები, რაც ეს ასე არ არის, იმიტომ რომ დღესაც კი თვითმმართველობის კოდექსს რო ჩავხედოთ, იქ რა უფლებამოსილებებიც აქვს მუნიციპალიტეტს, საკუთრი უფლებამოსილებები, რასაც თვითონ ახერხებს საკუთარ გასაუბრებით, ამაზეა საუბარი, ეს უფლებამოსილებები შეიძლება რაღაცები ჩატანილი იქნას პირველ დონეზე, რაღაცები დარჩეს სამხარეო მეორე დონეზე და ასე შემდეგ, ამიტომ ეს რისკები ტერიტორიული მთლიანობის ჩვენ ცოტა დიდი მადლობა სტუდიაში მომწანებისათვის. თვითმმართველობის თემას ჩვენ არაერთხელ დაუბრუნდებით, ვერ დავპირდებით ჩვენს მაყურებელს რომ არჩევნებამდე მიუყვებით, იმიტომ რომ ივნისში მეორე არხის ყველა გადაცემა, ასე ვთქვათ, დაიხურება, მაგრამ ივნისამდე ჩვენ ფაქტიურად ძირითადი თემა ეპიცენტრში ეს იქნება და მომავალ გადაცემაში მე მაყურებლებს შევთავაზებ იმ მოდელს, რომელიც მუშაობდა საქართველოში გასაბჭოებამდე და ძალიან საინტერესო გამოცდილება შეიძლება აი აქედან ასე ვთქვათ ამოვიღოთ.